გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვართ ფილადელფიაში. ახლა ჩვენ მივდივართ გარეთ, უნდა გავისეირნოთ ფილადელფიაში ჩამოვედით. მე გუშინ ჩამოვედი და თემ უკვე დღეს ჩამოვედი, იმიტომ რომ გუშინ გადამაგრდა. მოდი fit check-ი გავაკეთოთ. აუ ძალიან გამომაყარა. პალტო არის მანგო. მე ჩემს იყო დავახი. ეს არის ზარა, შარვალი ჰოლისტერი, ფეხზე ნაიკი და ჩანთა პოლო. ეს შიგნით მოსასმელი Zara, ეს შიგნით მოსასმელი TikTok Shop, ეს Brandy Melville, ეს მუსინსა და რა ვიცი, ჩემი სამოსი და ჩემი. ალბათ ჩანს რომ გუშინ რა მაგრა კურდღელობდი და დღეს რა ხეული მაქვს სახე. ოკეი, აუ რაღაც კაი, რაღაც ძალიან კაი ქალაქი. ეს არის სადაც მე გავიზარდე ეს ქალაქი. 16 წელიდან აქ ვცხოვრობ ამ ქალაქში. რა ვქნათ ჩვენ ჯერ გარეთ ვისეირნოთ და მერე შევედით Starbucks-ში თუ? მოდი, Starbucks ხო იქეთება 8-ზე ესე რაც 7 ღია. წამო Starbucks-ში შევედით. ოკეი. არ რაღაც მაღაზიებში შევიდეთ რა. იქეთება ყველაფერი 7-ზე. აუ, ამ იმას შუქნიშანს ვერ დავუმღამე. რო აინთება თეთრი გადადიხადე თუ. ახლა არის 8:06 წუთი. დღეს არის შაბათი, მარტი 14. და ახლა ჩვენ უნდა წავიდეთ Starbucks-ში. თემუკა მყიდულობს სასმელს, ხო? კი. ხო. აქ ჩამოვდივარ აი 1000-ში ერთხელ და ეს იქნება ჩვენი ბოლო ჩამოსვლა აქ, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთ გადმოდივარ ნიუ-იორკში. ვაიმე ხო. Yeah, ბოლო ჩამოსვლა. We have to make it last the most of it. Yeah. So we're going to try to have fun. We can watch something. ჩავერთე სერიალი On My Block და არ მოეწონა და ძალიან მაგარი სერიალი არის ჩემ აზრით, ერთ-ერთი ყველაზე სახალისო სერიალი არის. მაგრამ პირველი სერია it's okay, არა უშავს, გაყურებინებ ყველაფერს. აი, წამოჭე. ილაპარაკე. ხო, გამარჯობათ მეგობრებო. მოიცადე, მე მინდა რომ შენ დაგყვებოდეს. აჰა, всё. მოყვება? მგონი. გატრიალდი. რა იცი? მე რომ მიყვარს ჩემ სახეს დააჭირე ორჯერ. დუნ დუნ. აჰა, всё. ცხოვრება რა კაია! ცხოვრება ბედნიერია, როცა მახინჯი ახა. ძალიან კარგი არის მეგობრებო, ეს ქალაქი ძალიან მიყვარს სხვათა შორის, ანუ ალბათ იმიტომ რომ ლამაზია. ყველა ჩვენ გვუყურებს. კაი, არა უშავს, დავამარცხოთ. მოდი ეს fear of being ugly. Huh? I wouldn't say that. I wouldn't აი გამომართვე. შევკვეთეთ ბანანა, აი უბრალოდ ბანანა ბრედ მაჩა არ იყო და დუბაის შოკოლადის ეს ავიღეთ მაჩა და თემუკამ აიღო iced latte oat milk-ით. ჩემ პროფესორს მივწერე მეთქი ვერ მოვდივარ მეთქი, იმიტომ რომ ფილადელფიაში მინდა ერთი დღე რომ დავრჩე ორშაბათს. კი არა და ხვალ მივდივარ ორშე და ვერ მოვასწრებ ორშაბათს რო გაკვეთილზე წავიდე, ამიტომაც გადავწყვიტე რომ გავაცდინო და მივწერე პროფესორს. ხო და ახლა ვნახავ რამე სამეცადინო თუ მაქვს მაგას ვიმეცადინებ. დასაითეველი არაფერი არ მაქვს ვაფშე, უბრალოდ მაქვს. Low key, I'ma do that. მე ვიტყო ძალიან გუშინ წინ ვიყავი ჯიმში და იმდენი ვივარჯიშე ხალხო და ისე კარგად ვივარჯიშე, რომ ცუდად ვარ, ახლაც მტკივა. აზრით, თითქმის ჩემ რეისი უკვე წავისვი. ახლა მე და თემუკამ უნდა გამოვაცხოთ აჭარული ხაჭაპური, მაგრამ ჯერ მე დავიწყებ, იმიტომ რომ თემუკას რაღაც დავალება აქვს გასაგზავნი და მე იმას ვიზამ. მე უნდა მოვცომოთ ცომი, ანუ ძალიან ძალიან არ გვშია, მაგრამ ანუ we're bored, ძალიან მოწყენილები ვართ. ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთოთ. ახლა მე თმას ავიწევ, რადგან ზარეულებით თმას ყოველთვის ვიწევთ. ახლა crazy გამოვიყონებ, გამოვიყურები. და ამის სწორი ვიყავი. მინდა რომ წინა ვიწიო მარტო და მინდა რომ გაშლილი მქონდეს, იმიტომ რომ რაღაც აწევა არ მინდა და ესე მაინც ალქაჯს ვგავარ. But you got me in a day. ძალიან მომწონს ეს სიმღერა. Anyways, იმედი გივს არ გავარ. თუ გავარ, it's okay. ცომის მოცომა ადრე ვაკეთებდი ხოლმე, მაგრამ ეხლა არ, ანუ აჭარული ხაჭაპური არასდროს არ მაქვს გაკეთებული და ჩემი აზრით ერთხელ უნდა ქონდეს ადამიანს გაკეთებული. აზრზე არ ვარ აქ რასად არის, იმიტომ რომ აქ ხო არ ვცხოვრობ მე. და იშვიათად ჩამოვდივარ და აზრზე არ ვარ სად დევს, ფქვილი სად დევს. ჭადის ფქვილი არ მინდა. ჩვენ გვინდა ფქვილი. Corn starch-ი არ მინდა. დე! დე! ვიპოვე ხალხო ფქვილი. აქ დევს. რომელი ფქვილი გამოვიყენო, ოღონდ არ ვიცი. ეს რა არის? All purpose flour. თუ ეს. ეს უფრო დიდია, მოდი ამას გამოვიყენო. და რამდენი ფქვილი უნდა ჩაყურო, ეგეც არ ვიცი. არასდროს არ გამიკეთებია. აჭარული ხაჩაპური კი არა, ხაჩაპური არ გამიკეთებია არასდროს. ანუ ადრე მინდოდა კი არა ვაკეთებდი ხაჭაპურს და მას რა ქვია პიცას, მაგრამ არასდროს არ გამომდიოდა ისეთ როგორც მე მინდოდა, ამიტომაც სულ ვანებებდი თავს. ჩვენ გვინდა ახლა ჯამი, რომ ჯამში მოვზილო ცომი. მოვზილო ცომი. რატო ვერ ვლაპარაკობ ქართულად? ასე არ ვარ რა მინდა. ოკეი, ჯამი გვაქვს. ახლა გამოვიყენებთ აი ამ ფქვილს. ფქვილი ვიცი რომ უნდა მარილი, წყალი და დროჟი. თემუკა დროჟი ქართული სიტყვაა? Sorry. აბა, რა ქვია? გამაფხვიერებელი? არა. Whatever. Sorry, ბოდიში შეთხოვ. Okay, ეს არის ჩვენი ფქვილი, იმედია არც ცოტა არც ნაკლები. თათვანები არ გვაქვს სახლში. დარწმუნებული ვარ, რომ გვაქვს. ვერ ვიტან ამის ტექსტურას. აუ, მინდა რომ კარგი გამომივიდეს, იმედია რომ მართლა კარგი გამომივა და ვაიმე დამეყარა ყველაფერი. პირველიც და თუ არ გამოგვივიდა კარგი, მეტი არ მინდა რომ დამაჰეითოთ. ეს ბოლო პერიოდი არის, რომ ქართველებთან დავიწყე მეგობრობა და ანუ ქართველები გავიცანი. მე ძალიან მინდოდა აქ რომ ჩამედრო ქართველებთან მქონდა ურთიერთობა, უბრალოდ რამდენი ქართველი შემხვდა, ყველა, ანუ ძალიან ცუდი გამოცდილება მქონდა ყველა ქართველთან აქ. და თან ჩემი ტოლები არასდროს არ მინახავს აქ. და ეს ბოლო პერიოდია ძალიან გამიმართლა და ძალიან ბედნიერი ვარ. აი მე დროჟი უნდა მავიწყდო. დროშს რო ვიძახი რაღაც I feel guilty. დროჟი სად არის? აი ბო. ბიჭი მარილი. ასე არ ვარ რა მინდა. ავი. ცომი როგორი კონსისტენციის? Consistency უნდა იყოს. Okay, დავიწყებთ. ვიცი რა უნდა გავაკეთო? იქნება ესე გაჭერით ზემოდან. ხო. ეს გადაუკეცე, გადაუკეცე. მგონი ბოლომდე კი არ გაჭრათ. ანუ ესე შუა გამარჯობათ. ახო დღეს ვიღაცამ დამირეკა ტელეფონზე. მოუყევი რა. მოკლედ ესე იგი ურეკავს this is no caller ID და ამან უპასუხა, იმიტომ რომ დებილია. და იმიტომ რომ ვიცოდი რომ ვიღაც გადავ. და ეს არა ქვია პასუხობს და ვიღაცა ქართველები არიან, იმიტომ რომ ამას თავის ვიდეოში ჩასვა თავის ტელეფონის ნომერი. შემთხვევით. მერე გოიმი დავიწყე. მაგრამ ეს რა გოიმია? That wasn't so nice, was it? ერთი გავაკეთოთ თუ ორი? ორი. შენ ორის გვეყოფა? კი, ასე. ყველა ჭურჭელი წვა მაგიდაზე ავიდა ამ ცომს. დე! ეს ძალიან, ანუ ხანდახან ძალიან ძალიან ისა. დახმარებაში მეტალურად. ძალიან გიშია ხო? ძალიან მიშლის, უშველოდ ვიღაცა. ეგერა. ნახე. დებილია. არა. რა შევდა არ შევდა. ამე სად არის? სად არის? Yeah, up in my eye. ჟალუზი სად არის? It's hot, it's hot, bro, it's hot. რატო შედევ დებილი? Because it has to melt, the butter has to melt. Is she dumb? No, it's not. You're supposed to just spread it. How the fuck would I spread the cold fucking frozen butter? You fucking idiot. Fucking pissing me off. Just yapping left and right. Can I film? აჭარულს ვაკეთებ. It's not აჭარული. You didn't mix cheese for me? I'll mix it for you. I don't want to do it for me. Get out. I'm so overstimulated. გაიწე თემუკა თუ ქცემ. ავურიოთ ყველი. მეგობრებო, ეს არის ჩემი აჭარული. ეხლა ჩემი ორმაგი ბიჭაინა. აი, ბიჭო, ამას ვერ ჩავსვამ. ცომი ჩემსას crust-ში აქვს ყველი. ჩემსას არ აქვს. ცომია ეს არა? <gasps> ვაიმე. აუ, ეს ცოტა უფრო მაღალი რო იყოს, კაი იქნებოდა. ოკეი. ხო, ვაიმე, შიგნით ცომი უმია. არა, უმი. I told you we should have added more cheese. პურია პროსტო. აჭარულს იმენა რა მგონი. არა კი, არა, არ იყო ამოსული უბრალოდ მაგით. წვამი არა ამოსული. Look, it's like a little bit. ცოტა უმია. ხო? უმია არა, უმარილო. გამარჯობათ მეგობრებო, თემუკამ Starbucks-ი იკისრა. ეხა ვზივართ, ვჭამთ. აქ პარკში, იმიტომ რომ Starbucks-ი გატენილი იყო და ცივა. ახლა ვართ გასახდილში, შემოვიტანე ორი იგივე მაისურის სხვადასხვა ფერი და ორი ჯინსი და აზრე რომ ჩემი ზომები არის თუ არა. We'll see, ვნახოთ. ანუ ხალხო, ძალიან კარგად დგას ტანზე, ძალიან მომწონს. და ფერიც ძალიან მომწონს. ანუ ცოტა დავიკლებ. ხალხო, ეს აირჩია თემუკამ, ზედა და ქვედა, მე ორივე ძალიან მომწონს. ძალიან კარგად ტრაქს გიჩემს, ძალიან. კი, ძალიან კარგი ტრაქს გიჩემს. ოკეი, ეს არის ტოპი, ანუ ჩემთვის ძალიან გახსნილია, ანუ კი მომწონს ფერი, მაგრამ აი ჩემთვის ძალიან გახსნილია. რაც მხრივ მომწონს, ანუ ეს ვაიმე, ეს გახსნათ ესე. კაი, ეს ფერი არა, ანუ ვარდისფერს ავიღებ. სახე ახლა რომ არ მქონდეს ალეწილი, უფრო მომიხდებოდა, მაგრამ I think I can pull this off. ანუ რას ფიქრობ? თემუკა ყიდულობს ხალხო hair clips თავისი ნებით. ნებით იარაღი არ ბადეს სუფთზე. მეგობრებო, მოკლედ დღე წამი არ გავა, რომ მე და თემუკამ ფული არ გადავიხადოთ ის ფული, რაც არ გვაქვს. რაც არ გვაქვს. ვიყიდეთ, გამოვედით ბრენდიდან, ახლა კი არ და არბენიდან და ახლა შევდივართ ბრენდიში. ესეთი არის შავი, ძალიან მომწონს. არა, და მაიკაც. ხალხო, გამოვედით გაპიდან, თემუკამ იყიდა მოსაცმელი. დენიმის მოსაცმელი ვიყიდე 30 დოლარი. Yeah. ანუ Deals. დენიმის მოსაცმელს ვერ ვიყიდებდი 30 დოლარით. Yeah. მაგრამ ეს deals. ქონდას. გამოვედით, ახლა მივდივართ Trader Joe's-ში, უნდა იყიდოს ჩანთა. ხალხო, ეს ახალი ვარდისფერი ბლაში. ნახე და ძალიან მომეწონა უბრალოდ მე ძალიან დიდი iPad-ი მაქვს და keyboard-იც მაქვს და იგივე არის. მეგობრებო, ძალიან შესაძლებელი ვარ შეხედეთ. ბრენდი შევიყიდე განახეთ ახლა. განახეთ. ეს მაიკა ვიყიდე. ეს მაინც ვერ ვიყიდე, ძალიან მომეწონა. თან ბრენდი 100% ქარან არის, ამიტომაც ძალიან კაია. შემდეგ შევიძინე ეს BBL pants, BBL pants ქვია თუ არ ვცდებით, იქ არ ხდებოდა და ძალიან კარგად დის ჩვენზე. შევიძინე ასევე ესეთი მაისური შევიძინე, ბაბთა აქ წინ და ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზია. ძალიან. და შენ ესე ვთქვათ, და მე არ კიდე შევიძინე ესეთი საყურე. ესეთი პატარა საყურე, იმიტომ რომ დამეკარგა მე ჩემ საყურეს. ოკეი. შემდეგ არბენში ვიყავით და არბენში იცით უკვე რა შევიძინე გითხარით, ეს ვარდისფერი მაისური შევიძინე, რომელიც ძალიან ლამაზად დგას ტანზე და lace bra-სთან ერთად ძალიან მოუხდება. ასევე შევიძინე აი ეს შარვალი sale-ზე იყო, ხალხო 20 დოლარი ყიდ, 17 დოლარი ყიდა უფრო სწორედ. და ძალიან მომწონს. ძალიან მინდოდა დენიმის მოსაცმელი, იმიტომ რომ ანუ არ მქონდა. და ეს დავინახე. ძალიან ძალიან ლამაზია. ახლა მეზარება ჩემს მამა და მეკონა რომ ძალიან ლამაზია და ანუ Calvin Klein-ის vibe აქვს ისე, ლოქი. ხო. მე ურბანში ეს ძალიან მომწონს, აი ეს ძალიან მომწონს ეს საროჩკა. ანუ აუ ეს ვარდისფერი დავინახე, ეგრე ვუთხარით თემუკას. ხო, ანუ მანეკენზე ცვა და მე ვთქვი, ოკეი, ძალიან კარგია თქვა და ანუ თეთრ მაიკაზე ან ეგეთ იმაზე ძალიან ლამაზად. და ეს შარვალი ვიყიდე, ანუ ტანზე არის სასწაული. აუ, ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია სასწაული და აი, სუფთა ფერია. ასეთი ფერი მაქვს, მაგრამ მაქვს straight skinny vibe ჩემ და ანუ მიყვარს ხო ეს. და ეს კაი. და ეს იმენა ძალიან თან ანუ ეს და ის რო გეცვა ერთად. აუ ეს როგორ უხდება ისეთ? ხო, ფეხები კი ვერ დავდივარ მე. ჰა, YouTube-ის ვიდეოში გამოგაჩ. მიესალმე ხალხს. მიესალმე. Hi. ქართულად. ვიდეოს იღებ? გამარჯობა. აბა ვის ესალმებოდი? მეთქი თუ მაიმუნ. სიტყვის გაგვიყვან? წამა გავიდა. წამ ფეხით გაიგე. წამა მოვდივარ. მეგობრებო, ახლა ჩვენ გადავწყვეტეთ რომ წასულიყავით სვიტგრინში, თუ ვთქვი ეგ უკვე. აი მე, რატო გამიტანე? ანუ იდეაში მივდივართ იქ არა ქვია. Trader Joe. Trader Joe-ში. მაგრამ ანუ მე მდაში გამოვაცხო და აკეთო. ხო, რა. Pre-made, right. მაგრამ წადი. Order it now. Oh, yeah, sure. ერთი საათის შემდეგ. შავი ჩანთა პირველად ვხედავ. That's mine, I guess. It's yours. მოვედით Target-ში. და ვიყიდეთ სიგარეტი. ვიყიდეთ? სიგარეტი. რა მოხდა? ტესტერები აქ. ახლა მე ვეძებ ერთ დეზადორს და უნდა ვიპოვოთ. ჩემი მისია არის ეგ. ნო, ეს არ არის. ვყიდულობ ამას. გინდოდა. მე ვატარე შენ. ასე არ შეიძლება ხოდათ მაჭამ, არ გადმოაჭამ მანქანები. ვუყურებთ სერიალს. კინო მგონი. კი არა კინოს ხო. ვაკეთებთ chicken pasta. აი ეს რა აკეთა, ეს გემრიელი რაღაცა. Looks გემრიელი. Oh my god. მიდი აბა გასინჯე ხორციანად taste test გაგუკეთე. კაია? კაია. ბევრი გარლიკი აქვს ხო? გარლიკი ბევრი აქვს. კაია. ხორცი კარგადაა გაკეთებული? ანუ იმენე სუპია. It's good. But it's good..